ყველა ქრისტიანისთვის უდიდესი სიხარული მაცხოვრის აღდგომა თავდაპირველად ოთხმა მახარებელმა აღწერა. საუკუნიდან საუკუნემდე სახარება უამრავჯერ იწერებოდა და ოთხთავი სხვადასხვა კალიგრაფის შესრულებით ქრისტიანებს მაინც ყველაზე უმთავრეს ამბავს აცნობდა, როგორც ჯვარს ადამიანთა ცოდვების გამოსასყიდად უფალი იესო ქრისტე აღდგა და ამაღლდა ზეცად. მოგვიანებით გადაწერილ სახარებებში უკვე მაცხოვრის ცხოვრება მინიატურებშიცაა აღწერილი. თითქმის ყველა ოთხთავს თან ახლავს მინიატურა, სადაც იესო ქრისტეს აღდგომაა გამოსახული. ამ დღესასწაულის გამოხატვა არამარტო სახარებებში, არამედ სინაქსარებსა და ფსალმუნთა კრებულებშიც ხდებოდა. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული ყველაზე ძველი სინაქსარი, სადაც აღდგომის მინიატურაა გამოსახული, მე-11 საუკუნის წმინდა ექვთიმე მთაწმინდელის ხელნაწერია. ყველა მდიდრულად მოხატულ ხელნაწერში ეს კომპოზიცია არის ჩართული. პირველი ხელნაწერი, სადაც ეს სიუჟეტია მოცემული, ეს არის ევთვიმისეული სინაქსარი მე-11 საუკუნისა, გადაწერილი კონსტანტინოპოლში, სადაც როგორც მოგახსენეთ, დადგენილი იკონოგრაფიული სქემის მიხედვით წარმოდგენილია მარჯვენა მხარეს ანგელოზი, ხოლო მარცხენა მხარეს წმინდა დედანი. 250-ზე მეტ მინიატურა შორის, რომელიც გელათის ოთხთავს ამშვენებს, ერთ-ერთი საუკეთესო აღდგომის სცენაა. ეს არის გელათის ოთხთავი, რომელიც ასევე დიდრულად დასურათებულ ხელნაწერებს მიეკუთვნება. აქაც იგივე კომპოზიცია, მხოლოდ ჩართული არიან მეომრები. აქ გულწასულები არიან მეომრები, რომლებმაც ნახეს, რომ ქრისტე საფლავი ცარიელია. უძველესი დროიდან ლიტურგიკულ კრებულებში ასევე ზუსტად იყო აღწერილი, რა ღვთისმსახურებები უნდა შესრულებულიყო აღდგომის წინაკვირას. საქართველოს ეკლესია იერუსალიმური ლიტურგიკული კრებულების მიხედვით აღავლენდა წირვალოცვას. დიდი ხუთშაბათიდან მოყოლებული აღდგომამდე კი იერუსალიმში სამღვდელო პირები ლიტანიობით იმ ადგილებს მოილოცავდნენ, რომლებიც იესო ქრისტეს ამქვეყნიურ ცხოვრებასა და ჯვარცმასთან არის დაკავშირებული. ქართველები მსგავს ღვთისმსახურებას მცხეთაში აღასრულებდნენ, რომელსაც მეორე იერუსალიმსაც უწოდებდნენ. ყველაზე ძველი ხელნაწერი, რომელიც ასახავს ამ სამსახურებას, არის მე-7 საუკუნის ხელნაწერი, იერუსალიმური ლექციონარი, რომელიც კორნელი კეკელიძემ გამოსცა 20 საუკუნის დასაწყისში. ასახავს მე-5 საუკუნის იერუსალიმში მიმდინარე საღვთისმსახურო პრაქტიკას. და ეს ძეგლი ძალიან მნიშვნელოვანია თავისთავად იმ მსახურების აღსადგენა, თუ როგორ სრულდებოდა საეკლესიო მსახურება სწორედ იერუსალიმში და მის მიმდებარე ტერიტორიაზე, ანუ თვითონ იერუსალიმში. და როგორ არის თანმიმდევრობა ასახული აი ამ ქართულ ხელნაწერში, ის რა ვთქვათ მე-5 საუკუნეში ხდებოდა იერუსალიმში. დაწყებული დიდი ხუთშაბათიდან ვიდრე აღდგომამდე ეპისკოპოსი და სამღვდელო დასი, მორწმუნე ერი, მიდიოდა იმ ადგილებში, სადაც მაცხოვრის ვნებები ახსოვდა. ანუ სახარებაში აღწერილ ყველა ეპიზოდი, ანუ საკითხავი, სახარებისეული საკითხავები სრულდებოდა იმ ადგილებში, სადაც ეს ამბები მოხდა, რაც ასახულია სახარებაში. ეს იყო გეციმანია, ელეონის მთა, და ბოლოს გოლგოთა. ბუნებრივი, ეხა ჩვენთან გოლგოთა არ არსებობდა, მაგრამ ცხეთის მოდელი, როგორც ვთქვა, სვეტიცხოველი და მისი გარშემო მიმდებარე ტერიტორია პატარა ტაძრებით, სწორედ იყო მის გოლგოთის და იერუსალიმის მოდელი. სხვადასხვა ავტორი უფლის აღდგომას სხვადასხვა დეტალებით ამდიდრებდა. ხშირად იცვლებოდა შესასრულებელი მასალაც და მინიატურის განთავსების ადგილიც. თუმცა პირველი საუკუნიდან მოყოლებული ყველა მინიატურის ავტორს ერთი სიხარული აერთიანებდა: იესო ქრისტეს აღდგომა.